ხშირად ვფიქრობთ, რომ ცვლილებებისთვის იდეალური დრო უნდა დადგეს. მაგრამ რეალობაა, იდეალური დრო რატომღაც არ არსებობს, არ დგება. არსებობს მხოლოდ ერთი მომენტი, როცა გადაწყვეტ, რომ რაღაც უნდა შეცვალო. სწორედ 8 აპრილს საღამოს 9 საათზე გიწვევთ ონლაინ პრეზენტაციაზე კომპანია Forever Living Products-ის შესახებ. აქ არ გპირდებით სასწაულებს, მაგრამ გაჩვენებთ რეალურ შესაძლებლობას. როგორ შეგიძლია დაიწყო დამატებითი შემოსავლის შექმნა, იმუშაო საკუთარ განვითარებაზე და ნელ-ნელა შეცვალო შენი ყოველდღიურობა. შეიძლება უბრალოდ მოусმინო, ან შეგიძლია ეს დღე გამოიყენო როგორც ახალი დასაწყისი. არჩევანი შენზეა. დარჩები იქ, სადაც ხარ თუ გადადგამ პირველ ნაბიჯს. თუ გინდა დეტალები, დაწერე მინდა კომენტარში, ან მომწერე პირადში და მოგაწვდით ინფორმაციას თუ როგორ უნდა შემოხვიდეთ ონლაინ შეხვედრაზე. შეიძლება ეს იყოს ზუსტად ის შანსი, რომელსაც ელოდები.